კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე. დღეს ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის 79-ე სესიის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოვა. ირაკლი კობახიძე ყურადღებას გაამახვილებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებსა და პრიორიტეტებზე. როგორც ცნობილია, გაეროს უმაღლეს ტრიბუნაზე გამოსვლისას მთავრობის მეთაური ყველა იმ საკითხს შეეხება, რომელიც საქართველოს პოლიტიკურ მდგომარეობასა და მის განვითარებას უკავშირდება. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტერეშის ოფიციალურ მიღებას დაესწრო, რომელიც გაეროს გენერალური ასამბლეის 79-ე სესიის მონაწილე ქვეყნების ლიდერების პატივსაცემად გაიმართა. სესიის გენერალური დებატები გუშინ გაიხსნა და 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. გაეროს გენერალური ასამბლეის 79-ე სესიის ფარგლებში პრემიერ-მინისტრი ევროპის საბჭოს გენერალურ მდივანს შეხვდა. ირაკლი კობახიძემ ალან პერსესთან შეხვედრის შესახებ სოციალურ ქსელ X-ში პოსტი გამოაქვეყნა. ევროპის საბჭოს მადლობა გადაუხადა საქართველოში რეფორმების პროცესისა და ევროკავშირში ქვეყნის ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის. გაეროს გენერალური ასამბლეის 79-ე სესიის ფარგლებში მქონდა ევროპის საბჭოს გენერალურ მდივანთან ალან ბერსესთან შეხვედრის შესაძლებლობა. ვისაუბრეთ სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობის გაფართოებაზე, ასევე ერთობლივ ძალისხმევაზე, რომელიც აუცილებელია მნიშვნელოვან რეგიონულ და გლობალურ გამოწვევებთან გასამკლავებლად. აქ ფასეულობების ჭიდილია ფულზე, ვინ იკადრებდა ლაპარაკს. ასე გამოეხმაურა ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე რატი იონათამიშვილი, გიორგი გახარიასა და მედიის წარმომადგენლების მიერ თაღლითობაში მხილებული ბიზნესმენის შოთა შაილაშვილის შეხვედრას. შეხვედრის ამსახველი კადრები ქრონიკამ ექსკლუზიურად გადაიღო. ჩვენივე ინფორმაციით გახარია შაილაშვილს პარტიული სიის ხუთეულში ადგილის სანაცვლოდ 2 მილიონ ლარს სთხოვდა. ქართული ეცდება უცხოელ პარტნიორებს საარჩევნო პროცესში ჩარევისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ ამ მრჩევლის ნებაზე მსგავსი ჩარევები გავლენას ვერ მოახდენს. ხელისუფლების წინააღმდეგ და ოპოზიციის სასარგებლოდ 21 დღეში 90 განცხადება ფიქსირდება. ქართული ეცდება საარჩევნო პროცესებში უცხოური ჩარევის შესახებ მონიტორინგის შედეგებს სადამკვირვებლო მისიებსა და დიპლომატებს გაუგზავნის. ნებისმიერ ჩარევა, ვისგანაც არ უნდა მოდიოდეს, ეს არ ყოს ქვეყნის სუვერენიტეტს. შიდა საქმეებში ჩარევა აკრძალულია, მათ შორის გაეროს სათანადო დოკუმენტებით და არც ერთი ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენელი არ იკადრებს, რომ რომელიმე სხვა ქვეყნის შიდა საქმეებში ჩაერიოს, მაშინ როცა ჩვენ ხედავთ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში გარკვეული პირები თავისუფლებას აძლევენ, რომ განცხადებები გააკეთონ მართველი გუნდის წინააღმდეგ, რაც წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევას და კატეგორიულად მიუღებელია. ის რომ ეს ჩარევის მცდელობები რეალურად არ ეს არის კარგახნის ამბავი, მაგრამ სულ უფრო და უფრო გვაკვირვებენ იმ მცდელობებით, რომელიც სამხრივ აქვთ. ჩვენ იმაში არ გვეპარება ეჭვი, რომ გარე ჩარევები არ შემცირდება, მოიმატეს, მაგრამ ქართველი ხალხი და ქართული ხელისუფლება იქნება ამხრივ ძალიან მომზადებული და ვერანაირი ხელშეშლა ამხრივ საფუძვლიანი და რეალურად შედეგზე ორიენტირებული ვერ იქნება მათი მხრიდან. ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის შედეგები ქართული ეცნობისთვის კიდევ ერთი დასტურია, რომ NGO სექტორის ნაწილი ოპოზიციური პარტიებისგან არაფრით განსხვავდება. მომართულ გუნდში ამბობენ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების დიდი ნაწილი შავი ფულის გამტარია, რომელსაც კოლექტიური ნაცმოძრაობა ქვეყანაში დესტრუქციისთვის იყენებს. ცნობისთვის, ანტიკორუფციულმა ბიურომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და აერჩია ევროპა საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოაცხადა. მოვიდა დრო, რომ ტყუილების, NGO-ს მანტიაში გადაცმულობის და რაღაცა ფსევდო პროცესებში ჩართულობის ნაცვლად ყველამ განაცხადოს საკუთარი პოლიტიკური მიზნები, ის რომ გიგაური წლების განმავლობაში წარმოადგენს არა NGO-ს წარმომადგენელს, არამედ პირდაპირ არის აფილირებული პარტიასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს საზოგადოება ძალიან კარგად იცის. ღიად უკვე ჩაერთვნენ საარჩევნო კამპანიაში, ღიად გამოჩნდა, რომ რეალურად არასდროს არ ყოფილან დაკავებული იმ საქმიანობით, რა საქმიანობაც უწერიათ წესდებაში. რეალურად გამოჩნდა, რომ ისინი ყოველთვის იყვნენ გამტარი იმ შავი ფულის, იმ თავიანთი სპონსორების და ლობისტებიდან წამოსული თანხების, რომელიც აქ ხმარდებოდა კოლექტიურ ნაცმოძრაობას, მის დანაყოფებს, რომელიც წარმოადგენილი არიან იმ დესტრუქციისთვის, რომელ დესტრუქციასაც ხედავთ უკვე ოპოზიციის მხრიდან და მანამდე ხედავდით 2012 წლამდე იმ სისხლიანი რეჟიმის დროს, ეს ყველაფერი ნათლად გამოჩნდა.
Amnesty შესახებ კანონპროექტი ძალაში ვერ შედის საომე ზურაბიშვილის კანონზე, რომელიც საფრთხოსავით პატიმერს ეხება, ხელი ამ დრომდე არ მოუწერია. საზოგადოებაში აჟიოტაჟისა და დაძაბულობის შეტანის მცდელობა თაფასებს მართული პარტია ზურაბიშვილის ქმედებას. ქართულ ცემაში ამბობენ, რომ საომე ზურაბიშვილი ოპოზიციური პარტიების დღის წესრიგითაა დაკავებული და არც ძალია. Amnesty's canoze, Helis Mutsaris Gajian Reba, Numbeha, Saru, Tatasovito, Jehilo Deba, Taunati Shwilabis, Permeu Lebis, Gatavi Suplebas, the special Uratake Samas from Meti, Ajiota, Zabuloba, Shemoitanos, Sazogodovestan, Toba Vermoitsala, Calbaton, Mazurabishuma, Imdinatari, Sigidaka, Bulli, Radicaluri, Opposis, Trist Srigit, it's Liz followed the Sakme Bistris, Rats Missi, Movaleva, Rasas Mascanoni, Ugzalos, the it's anti-constitutional Kmedeb, so happy that Pirucitrom, Gunda was the party. Და ჩვეულებრივად მოვლენილი ყავს როგორც რადიკალური ოპოზიციის ლიდერი. Ქართული ეცდების მხარდამჭერი ღონისძიებები გრძელდება. Დღეს ცნობილ ბენდებსა და მომღერლებს წალენჯიხაში, ჩოხატაუში, წყალტუბოსა და ხულოში მოუსმენენ. მმართველი გუნდის მხარდასაჭერად გუშინ ხობის მუნიციპალიტეტში შეიკრიბნენ მსმენელის წინაშე მუსიკალური ნომრებით. Ქუჩის ბიჭები, ქუჩის მუსიკოსები და თამუნა ამონაშვილი წარდნენ. ხელოვნებისა და ადგილობრივების გზავნელი ამჯერადაც უცვლელია, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებითა და კეთილდღეობით ევროპისკენ. Დაწუნებული ვარ 21 ოქტომბერს. Ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებში გავაკეთებ სწორ არჩევანს და გაიმარჯვებს ჩვენი ქვეყანა საქართველო. Მოდი ყველამ ერთად შევძახოთ ერთიან დამოუკიდებელ საქართველოს გაუმარ! ჩვენ სიყვარულს გაუმარ! ქართულ ოცნებას გაუმარ! Რას ავარია ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევქმნათ მომავალი იმისა და სამაგალითოები უნდა ვიყოთ იმისათვის რომ საქართველო იყოს დედამიწაზე ყველაზე აი ესეთი ფჭვიალა ფრიალა და ყველაზე სიმშვიდით და სიამაყით სავსე ქვეყანა. ჩვენს თავრობას, ქართულ ოცნებას და ხობს გავმარ! ქართულ ოცნებას მადლობა გადაუხადოთ იმისთვის, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია მშვიდად აქ ერთად უბრალოდ ერთ-ერთ კიდე ძალიან ლამაზ საღამოს გავესწროთ. Მხარს უჭერ ქართულ ოცნებას, მხარს უჭერ იმას, რომ წინ ვიაროთ ევროპისკენ, მხარს უჭერ მშვიდობას, მხარს უჭერ ერთიანობას და ყველაფერს დარგს. ყველა ქართველისთვის მნიშვნელოვანია ევროპისკენ სვლას და სვლა ღირსებით, სვლა მშვიდობით, ისე რომ ჩვენი ფასეულობები იყოს ევროპისთვის მისაღები და მათი ფასეულობები ჩვენთვის. Cartel service pardam Jerhonisemas, Sahonisebas, Sestaponmatsumas, Mislam, Martoli Partis, Politicis Parta Sacerata, Mosaglobis, Gans, Kobisa, Samaglobotchkupi, Ursal, Luasevis, Opohaloshida, that must serve as its argument. Shemsulabe, 80 days Karshamogai, Tienten, Matigans had a bit of a semnishno, and you couldn't stop with them, should have been a gun in Taraba. Destapus, Trans Ertianobas, Trans Sigwarus, Gaumba! We are on the same call. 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 We are on the same ეს ის ევროპის ყველაზე ჩვენი ოჯახები და ჩვენი ქვეყნისათვის მშვიდობა ტრადიციები არის პირველისად მამოძრავებელი ჩვენი ერისთვის და ჩვენ ამისთვის ჩვენი ერი ყველაფერს აკეთებს ჩვენი ტრადიციები და ქართული ადათწესები არ უნდა დავკარგოთ ჩვენი ღირსებით ჩვენი ტრადიციებით ჩვენი სიწმინდით აი ასეთი ღირსებით და მშვიდობით უნდა შევიდეთ. Samgoris rayonshi kartuli otsnebis delegati Varlam Lipartelyani mosakhreobas shekhda. Shekhodraze kveqanashi mimdinare movlenebsa da adgilobrivta problemebis shesakheb isaubres. Kartuli otsnebis tsarmomadgelebma shekrebel sazogadobas partiis samomalo gekmebi gaatsnes.
ძალიან კარგი შეხვედრა გამოვიდა, მოვისმინეთ მათი პრობლემები, გავეცანით მათ სამომავლო გეგმებს, რასურთ როგორც უთრო გავაკეთოთ, ეს ხალხი მოწოდებულია იმისკენ, ქვეყანაში შენარჩუნდეს მშვიდობა და მე მჯერა და დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბერს გაიმარჯვებს ქართული ოცნება და გაიმარჯვებს საქართველო. მოსახლეობასთან ვისაუბრეთ არსებულ პრობლემებზე, გადაჭრის გზებზე. ყველა ერთად მოსახლეობას ერთად თანხმდებით, რომ 26 ოქტომბერს უნდა გაიმარჯოს ქართულმა ოცნებამ დამაჯერებლად, რომ გაგრძელდეს სამგორის რაიონის აღმშენებლობა. საინტერესო საუბარი შედგა. დარწმუნებული ვარ ერთი იმაში, რომ არალამული პარტელიანი გაიმარჯვებს ზუსტად ამ ხალხის ძალიან დიდი მხარდაჭერით და ის მომავალში ყველა იმ პრობლემას, რაც და ის საკითხი, რომელიც დღეს დაისვა მოსახლეობის მხრიდან, აქტიურად იქნება ჩართული ამ პრობლემების მოგვარებაში. თან ეს სამეფოში ქართული კულტურის დღეები დაიწყო. ხოდიზების პირველ დღეს კოპენჰაგენის დეკნი თეატრმა უმასპინძლა. სპინელის წინაშე წარდგა ანსამბლი ბასიანი და ქუთაისის ცეკვისა და სიმღერის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი. მოგვიანებით თეატრის შენობაში კალიგრაფიის მასტერ კლასი ჩატარდა. მომდევნო 10 დღის განმავლობაში ქართული კულტურის დღეების პროგრამა საკმაოდ ვრცელი და მრავალფეროვანი იქნება. ამას რომ ნახულობენ, როგორია ჩვენი კულტურა, რა ემოცია მოდის, რა ენერგეტიკა მოდის, რა შრომადებს ჩვენ ცეკვის და სიმღერის უკან. მე მგონი, რომ წარმოუდგენელია, არ მიკვირს და არც მიკვირს, რომ აი ასე დაფასდა. დღევანდელი დღე, როგორც ქართული კულტურის დღე, არის ნამდვილი ქართული ზეიმი და ჩვენ საქართველოდან ჩამოვიტანეთ ჩვენი ქვეყანა და მე მგონი, რომ მაქსიმალურად გადავეცით ის ემოციები, რაც ჩვენს მრავალხმიანობას, ჩვენს ტრადიციას, ჩვენს ცეკვას და ჩვენს ამ ძალიან ძვირფას კულტურას ტრანსდევს. ქალაქოთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიურმა ანსამბლმა მონაწილეობა მიიღო კოპენჰაგენში ქართული კულტურის დღეებში, რომელიც ჩატარდა ერთ-ერთ გამორჩეულ თეატრში. ჩვენ ძალიან დიდი პასუხებს გერბობით ვემზადებოდით ამ დღისთვის. ვფიქრობ, რომ კონცერტმა წარმატებით ჩაიარა. ქრონიკა პირდაპირ ეთერში სუსტად 10-ზე დაბრუნდება. იმედის ეთერს კვლავ იმედის დილა განაგრძობს დროებით.